შეშინებული ვარ. ეს ხომ დრეიკი არ არის. Ტექსტიდან დაწყებული მელოდიით დამთავრებული ანონიმური TikTokeris Ghostwriter977-ის მიერ გამოქვეყნებული სიმღერა ზუსტად ისე ჟღერდა როგორც მუსიკოსების დრეიკისა და ვიკენდის. Ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილმა სიმღერამ დიდი ეფექტი მოახდინა ბევრზე იმდენად დიდი რომ ცნამლებამდე მივიდნენ. Მუსიკალური სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამის გაკეთება არც თუ ისე რთულია. Შესაძაც კომპიუტერი დააფიქსირებს და გააცნობიერებს ძირითად ხმას, ამ შემთხვევაში ვიკენდის, აღარ არის საჭირო დამატებითი მონაცემები, რათა შექმნა ისეთი ჟღერადობა, რომ თითქოს ისასრულებს მას. Universal Music Group, რომელიც ორივე არტისტს წარმოადგენს, გამოქვეყნებულ განცხადებაში ამბობს, რომ საჭიროა მოხდეს საავტორო უფლებების დაცვა. Თუმცა სფეროს სპეციალისტები ამბობენ, რომ ხელოვნური ინტელექტის ამგვარი ექსპერიმენტები მხოლოდ დასაწყისია. Კბილის პასტა უკან ტუბში არ ბრუნდება. Თქვენ უნდა ისწავლოთ როგორ იცხოვროთ კარგად მასთან ერთად. Ფიბრინკი ამბობს, რომ მუსიკალურ ინდუსტრიას მოუწევს მიიღოს სპეციალური ზომები, რათა ებრძოლოს ხელოვნურ ინტელექტს, ან სულაც გამოიყენოს ის. Რამდენად გადაწყვეტენ, რომ ფულის გამომუშავებისთვის საუკეთესო გზა არის ხელოვნური ინტელექტის გამოყენება, რომელსაც არ სჭირდება დიდი ადამიანური ჩართულობა. Მუსიკოსმა გრეიმსმა უკვე გამოუშვა ხელოვნური ინტელექტის ხმოვანი პროგრამა, რომელიც ყველას აძლევს საშუალებას შექმნან მუსიკა მისი ხმით, თუმცა ამისთვის მოგების 50%-ს ითხოვს.